ფიქრობ, ექსტრემალური სპორტი ძალიან ლამაზი და მოხიბლელია და ადამიანების ცხოვრების გამრავალფეროვნება შეუძლია. იმიტომ რომ გვასწავლის ცხოვრებაში ძალიან ბევრ ამას, რაც შეიძლება ჩვეულ კონდიციაში ვერ გავიაზროთ ან ვერ ვისწავლოთ. ჩემთვის ბუნება არის ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი, იმიტომ რომ მგონია რომ იმ ადამიანად, რომელიც ვარ და კიდე რომელიც მინდა რომ მომავალში გავხდე, მაქცია ბუნება. საქართველოში ბევრი ის ნომერის გოგო არ არის. ძალიან ხშირად წერენ ხოლმე, როცა ვდაებ ფოტო ვიდეო მასალას, რომ აი ჩვენც გვინდა და როგორ შეიძლება გავაკეთოთ და როგორ მივიდეთ აქამდე. ბევრი გოგოსთვის ვიყავი მაგალითი, იმიტომ რომ ჩემს გარშემოც იყვნენ გოგოები, რომლებიც ამ ყოველფერში არ იყვნენ ჩართული, მე ერთხელ თაში გამოვყვნენ, ერთხელ სასრიალოდ გამოვყვნენ და მე ნელა თვითონ ძალიან აქტიურად ჩაერთნენ. ჩემთვის ეს არის დამატებითი მოტივაცია, რომ ამ ყოველფერს თავი არასდროს არ დავანება, იმიტომ რომ ვიაზრებ იმას, რომ შესაძლოა ერთ დღესაც უბრალოდ ვიღაცისთვის გახდე მოტივაცია. ექსტრემალური სპორტიც და სნოუბორდიც, თუნდაც სხვა სპორტები ადამიანებისთვის პირველ რიგში ალბათ საკუთარი თავის გამოწვევა, ბევრი მიმართულებით, როგორიც არის თუნდაც გამძლეობა, ნებისყოფა და მეორე მხარე არის, რომ ძალიან სასიამოვნოა და ერთ-ერთი დასვენების და გატვირთვის საშუალება არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ასე დამღლელი დღეების შემდეგ რომ მიდიხარ თავში და სრიალებ, რაც თითქოს ერთიანად ისვენებ და ერთიანად გამოდის შენგან ცუდი ენერგიები და მე უფრო მეტად ბედნიერი ხვდები ყველა ფაქტორს გარემოში.